თავისუფალმა საქართველომ საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წარადგინა. როინ ხიჯაკაძე ადგილობრივებს პარტიის ლიდერმა კახა კუკავამ წარუდგინა. პარტიაში ამბობენ, რომ თავისუფალი საქართველოს სწორედ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც საზოგადოებას ალტერნატივას თავაზობს. ოპოზიცია ხალხს ახსენებს, რომ ქვეყნის გადარჩენა არა რომელიმე გარე ძალაზე, არამედ თავად ქართველ ხალხზეა დამოკიდებული. ჩემი ზრუნვისაგანი იქნება როგორც საბურთალოს მაჟორიტარულ ოლქში, ასევე მთლიანად საქართველოში არჩევის შემთხვევაში ეს იქნება სოციალური პრობლემები, ძირითადად სოციალური უთანასწორობისა და უსამართლობის აღმოფხვრა. ეს იქნება ძირითადად აქცენტების გაკეთება კანონმდებლობაზე, საიმისოდ რომ ინვალიდებმა, სოციალურად დაუცველებმა, პენსიონერებმა, მრავალშვილიანმა ოჯახებმა ღირსეული ცხოვრება შეძლონ და ღირსეული საარსებო პირობები ჰქონდეთ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საზოგადოებას აქვს ძალიან კაფეო არჩევანი. არის ოცნება, სადაც არიან პორტირებული ნაცები, არის ნაციონალური მოძრაობა, სადაც არიან ის ნაცები, რომლებიც რეპრესიას უწყობდნენ ქართულ ხალხს 9 წლის მანძილზე და ადამიანები, რომლებიც 9 წლის მანძილზე ებრძოდნენ წინა რეჟიმს და მერე შეინარჩუნეს პრინციპულობა, თენში ღრიან მხოლოდ თავისუფალი საქართველო და როინ ხიჯაკაძე არის სწორედ ასეთი, რომელიც 9 წლის მანძილზე ორჯერ იყო დაპატიმრებული სააკაშვილის რეჟიმის მიერ და 2012 წლიდან მიზანმიმართულად არის ბიძინა ივანიშვილის ოპოზიციაში.